ვის არის? ეხლა გამარჯვებულია შილო ვაშაძე და მერეც გამარჯვებს. რატო ფიქრობთ ეგრე? იმედი გვაქვს შილო იმესი. დევნილები ვარ და ხო იცი შილო, ყველას იმედიანად უყურებთ ყველა და ჩვენ მაგისი გვჯერა შილო. სალამ მომნა გამარჯვებს. მე მინდა რომ სალამ გამარჯვებს. кай калия ისინი აბა ნაციონალები დახოცეს ჩვენ ხალხი და კიდე იმას ვინ აირჩევს იმას რა ეხა აირჩიეს კი ეხლა მაგრამ თავანც ხალხი ყავთ მირო მოორეულები და გააკეთეს ეგრე თავად სალომეს ურავი შეიძლება ალალი калия ძალიან ყველაზე კარგი калия და ჩამაც ეხლა უნდაც ყველას ელექტროში გაუკეთოს რა მაგრამ ბიზნესი ინდელია ზახარჯული ინდელია პატრიოტიზმა ხალხზე რომა ის კაცი თავის დღეში ვერ ამოა ჩვენი მეცი რომ მაძლობლები ვართ იმის არავის იმედი არა გვაქვს შილო ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს მეტი არ შეიძლება ერთმა არ გვახსენა პენსიონერი მოკლედ დავდივარ რით ვიშო მე ორნაირი დაავადება გული დაავადება შაქარით ვკვდები რამე და არავით არის პენსიონერი ხსენება არა ვის მიცე ხმა არც სალომემ გვახსენა და არც ვაშაძემ გვახსენა აბა რა გითხარ შილო გორი მით უმეტეს ძალიან განუკითხაობა ძალიან არ მეტი არ შეიძლება სირცხვილი არ არის ნეტა თვითონ არას ცხენიათ ა დაკადაკა აქ ერთი მეორე არა მევიქრი მე არა მევიქრი ერთი ახსენონ რომ ეს იქნება აი ესე არა გვაქვს და ვერ მოგცემა ეგა თქვა რამდენი პარლამენტარია და მილიონიანი ბინები უდგიათ საიდან ჩემი ჯიბიდან თქვენი ჯიბიდან თითოეული ჯიბიდან არის ეს ყველაფერი მაგიტომ სუნთრათა აქვთ ყველანაირი საქთ რო ვთქვათ სინდის ნამუსი წართმეული მაგიტომ მირჩევნია მე ვაშაძე ძალიან უიმედოდ ვარ მაგრამ ძალიან კაი იქნება თუ მაინც სალომე გამარჯვებს იმიტომ რომ რა ვქნა ის პერიოდი ცუდად მახსენდება ყოველი ის შეტაკებები ის ხალხის ხოცვა ის ნუ ახლა ბრმა უნდა იყოს ადამიანი ბატონო რა პერიოდი? აი 9 წელი კაცო, მართალი ახლა სულ მაგას ახსენებენ, მაგრამ არის ახსენებელი და სულ კომუნისტებს ახსენებენ იმათას წვევლიან და ეს ცხვირწინ პერიოდი არ გავიხსენოთ. ნამდვილად ცუდად მახსენდება და მე არავითარ შემთხვევაში არ გამეხარდება იმათი დაბრუნება. ფაშაძეს მგონი. რატო? იმიტომ რომ ევროპული საქართველოს აძლევს ხმებსა და კონტის ასროლი რომელი იქნებოდა? არ ვიცი რა გითხრას რა. როგორ სამომჩევლისთვის. გეხნებო თუ შეფასებული ეს მომენტი. ვაშაძე. კატო. იმიტომ რომ ეს უკან წავიდა ეს ხოვრება ამ მთავრობის ხელში და იქნება ვერ გეტყვით აბა რა ვიცი. ხალხის ნებაა ეგ არა, ვისაც აირჩევენ ის იქნება ალბათ. თუ როგორ ფიქრობთ რომ მეც უფრო მეტი შანსი აქვს? ალბათ იმის, რა ქვია, სურაბი შურს ალბათ, მაგას უფრო მეტი შანსი აქვს. ხუთ ნომერს. რატო? რატო? ეგრე მგონია. 48 ნომერს. ჩემი ეს. რატო ფიქრობთ? ჩაფეცი. რატო აქ მოიწე შანსი? რა ვიცი, მე მომწონს მაგათაც მაქალის მუშაობაც და ნიჭითაც ვაფასებ და ვერ გეტყვით. ვერ გეტყვით, აბა ისეთი არეულარებული სიტუაცია რო. ჩემთვისაც უერთია, მე არც ერთი მომიტანს, არც მეორე მომიტანს. რა უნდა თქვა იმან გამარჯვე, ჩემთვის უერთია. მე მაგას ვერ გეტყვი ჩემოკარგო. რატო? რომ უფრო მეტი შანსი აქვს თქო როგორ სამუშაოს. თავ ეს პოლიტიკა არის, მე ნამდვილად ვერ გეტყვი, არ ვიცი. ნამდვილად არ ვიცი.